გამარჯობა, სამირეს პოდკასტის ვო. ვსაუბრობ ფიფას გალა დაჯილდოებაზე, ვსაუბრობ ქართულ საკლუბო და სანაკრებო პრობლემებზე. დღეს უმრა ჩვენ კოლეგა და მეგობარი მერაბ მამულაშვილი ყავს. Ragat skitkhon da usvi da vipikre ro me tve khlar gamuak. Andres Iniesta sezons isi amtavrebda 4 sagole pasi khonda kholme marto da goli 1. Patashovs ara Georgi. Deram skitkhe da aranari Georgi, chovlebri Georgi. Piradat cha da gasakvirat Messi rato da asakhles ar vitsi ra. Saklubaze gadavertot ekh. Saklubashe ra khteba saklubophe. Amakhaltslebze kargi, chota svana. Ragatsa kan. Merab, გამარჯობა. Გილოცავ ახალ წელს. მოგესალმებით. Სასიამოვნოა ჩვენთან სტუმრობა. Როგორ შეხვდი ახალ წელს? Შესანიშნაო და მიხარია რომ აქ ვარ ჩემ მეგობრებთან, ადამიანებთან, ვისთან ერთადაც ყოფნა, მუშაობაც მიხარო და შეხვედრაც მიხარია სტადიონზე და სტუდიაში შეხვედრა და ეს რო არ თქვა შემძლია რა. გულ შემატკივრობთ, იმიტომ რომ აი აი გადაცემებს რომ უყურებ კლასი ეთყობა რა რაღა ეთყობა და სიამოვნე ნო გაგვაწითლებ ახლა არა არა აი ეგ სხვათა შორის აი აი ერთ-ერთი ბოლო რაც ნახე იყო კეცმაია და ესეთ საუბარს ელოდები ადამიანი რა ძალიან გულიანი იყო ძალიან გულწრფელი იყო და ძალიან სასიამოვნო იყო ამის მოსმენა. მე მინდა წარმატებები გისურვოთ, იმიტომ რომ თქვენ ქართულ აი ამ სტილის გადაცემებში დაამკვიდრეთ ის, რაც ჩემი აზრით ყველაზე ღირებული არის, რა კლასი ხარისხი. ეცოც, მადლობა, მერაბ. ამას მეგობრობის გამო არ ვამბობ, სასიამოვნოა შენგან. მადლობა, ესეთი კომპლიმენტები მიიღება. O da, kezvaia sa chexeba, svatashores chven sul uqvaqopiloebi vart, sul gvinda upro da upro kar gamovedes da kezvaia is shemtkhova iqo ro chvens ragatsa ise mogvezona ra, ragats kargi gamovedes. Kezva iseti adamiani, romelis tsetskhlia, magra vitsi ra ari am tsetskhlis garshemo qoltvis ai tsetskhli verinteba ra da ai es saubari iqo zan momezona ra. Da, იყო კიდე აქ შემთხვევები, რამდენჯერმე რომ ცოტა ეჭვით უყურებდით, აბა ესა თუ ის სტუმარი რაღაც არ ჩაგვივარდეს გადაცემა და იმდენად მაგარი რაღაცები ულაპარაკია იმ სტუმარსაც რომ აყურებელი იქ მაყოფილი დარჩენილა რა ახალი ამბები. სხვათაშორის კეცფაიასთან იყო თავის დროზე იყო ლელოში ჟურნალში ჰქონდა რაღაც რუბრიკა, აღარ მახსოვს რა რუბრიკა იყო და რაღაც კითხვა დაუსვი და ვიფიქრე რომ მე თვი ახლა არ გამოაქანოს, არ დამარტყას რა და ხო, მაგრამ კეცფა ხო რაღაცნაირად გონია რომ მოჩხუბარი და ანუ ძალიან გულიანი ადამიანია რა და რა ვკითხე იცი? ძალები წასკდა რა აქ რაღაც თემაზე რომ საუბრობდეთ. ძალიან გულახდილად ისაუბრა რა. კარგი, მერაბ, გადავიდეთ ახლა საქმეზე. Sustat gușeniqo FIFA-s dajildoeba, gala dajildoeba, tslesa uketeso feghurtaleba gamoatsxades, nu mesem gaimarjva, ogont chem da gasakvirat, piradat chem da gasakvirat, Messi rato da asakhles, ar vitsi ra. Akve aghnishnot ro Serbia-s gamomtsemeli khebulos monatsileobas traditsiulat, uke meravnen tselia da batonis ura potskhveria sameuli iqo, pirveli nomeri iqo Khuicha. მეორე იყო ილკაი გუნდოგანი და მესამე როდრი, რომელიც სხვათაშორის ამ დაჯილდოებაზე სადღაც ჩაკარგული იყო, საერთოდ არ იყო. სიმბოლურ გუნდში არ მო, ვერ მო. ხო, მაგას ვამბობ, რომ საერთოდ გამქრალი იყო რა. ისე რა მაინტერესებს იცით, ზურამ დაასახელა, წინა რა გამოკითხვა იყო მესამე ადგილზე რო დაასახელა და ფრანს ფუტბოლი და რა ამბავი აუტეხეს მესამე ადგილზე რო დაასახელა რომ ქართველი ახალ. ეხლა რა რეაქცია იყო მაინტერესებს? ეხლა იყო რა, ეხლა პირველ ნომრად ხო დაასახელა და მე ვფიქრობ რომ ობიექტურად ეგრეა, იმიტომ ეს იყო წლის ფეგუთელის გამოსავლენი გამოკითხვა და არ მიიღებოდა მხედველობაში მსოფლიო ჩემპიონატი რა. შესაბამისად ზურას სამაულში ვერ მოხვდა ვერც მესი, ვერც ბაპე და მე ვფიქრობ რომ სავსებით
Coaras pirlo baza reacția. Coda, coaras pirlo baza e că coroc, io, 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 nu credeam că te-mi saro. Sungoniaro, bolo, odsele, ulisa, ugecopeh, murtelia, da, dresa, scola, da, magrat, sama, jos, pe, mucmagra. Nu sezon sa tchogaci, nu. Cum se lis, imet, ce mi-e oracuia, ce geame, bet, are cu tnoda, are naerde, ce mai e tma colega, lașa go două zem, osre bulat, e humra, pipa, ne-am nela, e politbiuro, se zgase, da, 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 sunt politbiuro. Mera, vrame, da, kitho, uprosa, tako, vaxen, otrom, საქართველოს ნაკრების კაპიტანმა გურამკაში ახუჩა დაასახელა მესამე ნომრად და რუსეთის ნაკრების კაპიტანმა ქართველმა კაპიტანმა ასე ვთქვათ გიორგი ჯიქიამ პირველ ნომრად შერასიტყვე სპალეტის თქვენგან გავიგე სანამ შემოვიდოდი რომ სპალეტი მესამე ადგილზე დაასახელა რა ძალიან გამიხარდა იმიტომ რომ მისგან მაინც ქართველი რო დაასახელებს ნუ მაინც სუბიექტურად აღიქმება მაგრამ როდესაც იტალიის ნაკრების მწვრთნელი ასახელებს მესამე ადგილზე რომელმაც იცის და ძალიან დიდ ფეხბურთელებთან მშავია ყოველთვის რა თქმა უნდა სხვანაირად სასი ამოვნოა ანუ რაღაცა მეა რომ რა ვიცი მე მგონია მე ზურას არჩევანს ვეთანხმები რა ვიცი 100%-ით და იმიტომ რომ გონია რომ წლის მართლა ფეხბურთელი ნუ ხვიჩა არის რა ხა კიდე ქართველი ვარ თუ არ ვარ Obiecturat e să-mi goniam, da. Ai ca rog să cartoi, m-am de fapt subiecturi, ai cam o câtva cum ai subiecturi, e să-i dai ca. Șenii gemone bitro, da, sa hello, da, mai zdemai, ci ma sa rucuro, mi am denis agole pase ga, eta da, da, li am trin sa e tot ce gata, te spehbut și esmi dinare, o baro pleș, corsu cure, venda, imi smi hedut, atgenen vin, sau cred că da, tamar sucă în acaleva tu cure, da, sa gole pase bi, da, se rogo ce tainți asiste bi, da, mai smi hedut, o șeile pe hute li se pase. Pleș, nori, emoție, sunt el gamu hahos. Andres Iniesta, sezon, si si am taureb, da, otri sa gole pase cu unda holme, marco, da, gol. Ერთი. Ისიც აუცილებლად რეალ თანგა კონდა. ხო და ეხლა ამ ჯიქიას არჩევანი არ ჯიქიას არჩევანი მე გამიკვირდა პირადად. Არა, არ გამკვირდა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ის რუსეთის ნაკრებში თამაშობს და შესაძლოა ბევრისთვის არის. Მე რა ბოდეში ვიხდი რა მაყურებელს განუმარტოთ, რომ ამ გამოკითხვაში მონაწილეობას ღებულობენ სპორტული ჟურნალისტები. Ქვეყნიდან თითო წარმომადგენელი, ნაკრების მწვრთნელები, კაპიტნები და გულშემატკივრები 25-25%-ად ნაწილდება ეს ხმები. ხო, ბოდიში შეგაცვლა. ჯიქია, რა შეიძლება ახლა ჯიქია, ჯერ ვიცით რომ ჯერ ქართველი არის რა. Მიუხედავად იმისა, რომ თავის დროზე რაღაც საკმაოდ პროვოკაციული წერილის მსხვერპლი გახდა ერთ-ერთ რუსული გამოცემა Sport24-ში და საერთოდ ურჩევდი რა ქართველებს, მწვრთნელებსაც და ფეხბურთელებსაც ამ გამოცემისგან თავი შორს დაიგავონ, იმიტომ რომ ხშირად აქ სიტყვების არასწორი გამოყენებით ხდება ხოლმე მათი არასწორი ინტერპრეტირება რა. Ეს ჩემი აზრით ერთ-ერთი მიზეზიც გახდა იმისა, რომ ეს ბიჭი არა მთავარი, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზიც გახდა, რის გამოც ჯიქია საქართველოს ნაკრებში არ თამაშობს. Იყო სხვა მიზეზებიც, რა თქმა უნდა. Მართლა ამ ეს გამოძახილია. გახსოვთ თქვენ ესეთი ინტერვიუ, მე ვარ სამეგრელოდან აფხაზეთიდან მეგრელი და ამ დროს სულ სხვა რამე აქვს ნათქვამი. Და ეს მოხდა მაშინ ალბათ უკვე მიდიოდა მისი რუსეთის ნაკრებში გადაბირებაზე საუბარი. Ანუ მე რა ბოდიში ქართველია ეგ ჯიქია თუ ქართველი ყოველდღე ყოველწელს თბილისში შემოდიოდა მე ესე ვიცი და მე ვიცი რომ ესეთ ქართველი ქართველი მე ქართველებისგან ვიცი ქართველი ფეხბურთელებისგან რომ ქართველია სულით გული და ქართველობს და ერთმერები გულდაწყვეტილიც იყო რომ ყურადღებას არ აქცევდნენ. Ნუ მე სამწუხაროდ ჩვენ და ლაპარაკობს ქართულა? Ჩაულებრივ ლაპარაკობს. ჩაულებრივ, ну და მე სამწუხარო იყო ჩვენთვის რომ მან არჩევანი გააკეთა რუსეთის სასარგებლოდ. Ამას ახლა ვერც მე, ვერც თქვენ და ვერც ვერავინ ვერ გამართლებს ამაში, უბრალოდ
argam curebia metcui rodesat suambo, argam curebia radgan, chvicha cuarat chelias, tamashi, mas misi ne unde gat su tamashi e da gul shemat curob se chrana tu mikurs, argum mikurs, arena e da argam curebia. Aha, ძალიან კარგი. Ა მე ახლა ეგ დეტალები მართლა არ ვიცი, ეს რამდენად რა მოხდა მანდ მოლაპარაკების დროს, ვიცი რომ რაღაც ლაპარაკი იმ დროს იყო, ახლა დეტალებში ნამდვილად ვერ წავა და ვერცხელს ვერავის ვერ და ერთი ის მახსოვს მარტო რომ საქართველოს ჩემპიონი რო გახდა, საქართველოს დროშა დაიჭირა ხელში და მოედანზე ისე იყო გადაიღოს. ეს სპარტაკში რა ხდა? ესეთი არჩევანი გააკეთა და საქართველოს ესეთი Arcevani, kide, randomime, bicma, gaaketa, aihla, ertefti, romelmat, stavis droze, drouli arcevani, gaaketa, da, samc uharo, čuenda, rogorc, gavige, ugo, nagrepši, tamašis, albat, mizeruli, šansi, cagare, auksis, ari, Konstantin Maradišin. Misi, mama, ari, kartueli, gurdžaneli, ari, tamašoda, terta, arcevši. Da, nu, șuli rusăci gazarde, da, da, bici are șuli, are rusat gazarde, limagram. Hoare, ragați, moment, iro, ai pe soi bisari, scho, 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 მაგრამ ფიფამ სამწუხარო მერაც ვიცი ჯერჯერობით მას უფლება არ მიცარა და არა და მარადიშვილი იმდენად კარგი მოთამაშე არის ახლა წარმოიდგინე შენ რო ტყუილად მოსკოვის ლოკომოტივი 7 მილიონი ევროს გადაუხდის ცსკას მოთამაშეში მაგრამ როგორც კი გაიგეს რომ საქართველოს ნაკრებში მისი თამაში შანსი იყო უცებ გადასვეს სათადარიგოებში საქართველოს საზონოსაც მას არ გაუკეთეს Aisas, ce iar as da hata uda eha sa ca tos na greb. Saitu trusevi, ese hshira tekcevi. Da, Ucraina si Janos mo ekse, ese quella mo cit Kievis Dinamo si. Janos mo uida ese, ra roca konda sa ca tos na greb si tama si. Sa ca tos na greb, sa ca tos na greb, sa ca Da, amis, gamo da ajari mes Kievis Dinamo si. Sarbii, ce-mi sarbii, li sperio, cargat gema, soreba, goba, magirea. Holguari, picris, da, ai meset, adamie neps, da, zandit, va trebui să-mi se potscuri. Romulat, cartul, iarico, da, da, ca istoria, scoate și orice. Mișa potscuri, are gigari. Gigari, cai biciari, da, romelit, Chiar țoli spinează, ești jobia, tu ești jobia, ai esiari, esiari sori, esiari gulit. Tore, tu ești tu gata, are da, ehla, isragați economicuri, gata, le bida, efecturi urmă, dau 3% din da, asta e, nu, masă, gulit, unde ai picro, da, e scoro, ho. Mișa Potschoria, istoria Maxus, sac, mașini, ho, svatășori, Vladimir Guțavi, romeli, ho, ahalgaz, nu ne-a grăbit, sufneli, dar romeli, zalim, beau stilob, da, rom, zgau, pe burtele, bine, moi, zemlă. Da, როგორც მერე გავიგე, მას ეუბნებოდნენ, რომ ფოცხვერია უარზე იყო ნაკრებში თამაშია. ფოცხვერია ახლა გაგახსენეთ რა პერიოდია. თამაშობს დონეცკის შახტიორში. წაიყვანა ვერდერმა და 12 გოლით პირველ წრეში უკრაინაში. 12 გოლით. სადაც 14 და 11 გოლით ჩემპიონატის ბომბარდირები ხდებოდნენ. Იყო ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირი პირველი წრის შემდეგ. Da, Gheorghe Chihradze-s dakhmarebit, Ameris mtsoftnelis, ra, mashin shakhtyarshi, shakhtyarshi tamashoba. Nu, daukavshirdi, ra, is Mishas da. Me mgoni, ekhla velodebi reaktsias, ra da. Itsi ra emotsia tsamovida am bichisgan da, ekhla rogor tkva ro gaukharda, kho ro gaukharda, ra da. Როგორ თქვა რომ ეხლა ტელეფონით რო საუბრობ ეხლა იქ ძნელია იმის აკმა ცრემლია თუ რა არის მაგრამ რაღაც ესე შეგძნება მქონდა რომ რაღაც გაშრა და რაღაც თქვენ რომ მართლა საქართველოს დახართ ხო ხო საქართველოსთან ვარ და მართლა გაინტერესებთ ხო მოკლედ ეს ინტერვიუ გამოქვეყნდა და ვოვა გუცავი მირეკავს მეორე დღესვე ფედერაციაში მინდა შეხვედრა ნუ აი შეხვდე Ce este interviu? Marșla gavagete. Asta e marșla gavagete. Gavagete.
veure, ca da, mi-au plebi, iar o armodiso. Rogor, armodiso, mi-au plecat, mai emoție, vitila, pare că da, ramis, că e nacional, da, cartele, da, cartul iarici, scat, santra de așa, da, bade buli, Ioane, poți că e așa, ili, romelți, dai, tuiton, dai, bada, ruseci. Da, mere, mama mi stă, da, ojahtan, da, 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 Ucraina. Magram, ai esi parul, mama mi stă, ise, ai, haulit, tremit, el pamde, atar, ai, am esi parul, da, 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 ce m-am de, ai, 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 magali, tira, armi de magali, da, o să hel, ide, o să întrebi, ai, ai, somelț, ruset, să hel, tamașul, da, nagrebiș. Romul meu, sluliat sa pe rispiro, gansta damit o raț, levis, ne dau ca și el. Și se ce-au zis, le dau ce-au romis, tu se tar pe sa nișne, unde sa cartul. Nu, cu el vina are. E ca și în gurile dama, le gați. Mergi la gaul marciu să. Mă cum e de pe hurtele? Mi-ai mist hlaminda, mi-ai mist hlaminda, ro, e mișa poțhueria. Ghia grigalaua, Rațarunda a bulingone sa damien. Ce uite, mai te-ți lis bici, ruseți neagrebis, orieta stromeți lis, soplio campionat, candidata, urmuț ca țin să ia și. Ce uite, mai te-ți lis amintam și ruseți premier liga și. Ruseți sahar gazdul și hoitam așa, da? Da, mi-e vici, da, mesec mohta ghideți, imi s-o țineba, eu sahar tolu și tam așa, da, itam așa, vago gvilian, ghive. Ese te adamiene bi. Arian da me imedi maksro. Ete randeni aik. Akaki gogiaze mtsqdeba guli, imito rom goli aro es biche sakartvelos nagrebs gamoadioda magra. Ese armoindoma tviton. Armoindoma da samkhavaradze bolo varianti. Bolo Jorge, Jorge svata Jorge, ara Jorge. Deram skitkhe da araneri Jorge, chovlebri Georgi. Nahalokelebis sasikadulo imashi si nahalokelebis ego ogor almovachine get uprosot aghmomachenina chemi shvilis megobarma titonats fekhurteli ipo is biji da metsio tamashopso kartvelio shedio lineapebshio shemadgelobebshio ra imas ro uzeria da shevedi ekha gvari ekhla utseb mikautadze qola ragbitze tsava ra da morakbeze da es biji nu khoda Roda, am înăcă gami chiar, da, am etc. Vinar, este să am etc. E chiar umărleșii cu mașin, powerul ligașii cu etc. Da, meore dresuie, scuata șoris. Scram etu ați nege meore dresuie, uțade dacă au șireba. Da, roi mas kenir, acuia uari arut cuia. Ra, o gând ai ceri lobi tot, dar aga ceri da maxima urat. Să cartolul des gau chiar, da, își enit cum zari. Oh, da, an gau chiar, da, mașina să cartolul da mica ușește de nenu, dar aga. Da, e clar, m-a de biciroare. Dor, ეს ქალბატონი არის სანტრედელი იყო საქართველოს ჩემპიონი იმას ჯიკოში ფრენბურთში რა და ის რა ქვია ასე სანტრედეა ეს არის სანტრედე საბადოა თუ გინდა დაიბადო ფეხბურთელად და იტალიაში ითამაშო ნაკრებში მინიმუმ ხო ანუ სანტრედეს მეტი შანსი აქვს ხო ქალბატონ წარმოიდგინე რა ნაკრების წევრებისგან ვიცი რა რომ Rodesa ჩამოვიდა Saba ახალგაზრდულში და ეროვნულში სიტყვას არ ამბობს რუსულად. Ქართულად ლაპარაკობს. Სამტრედია შვიცრიის სკოლაში შევიდა და პირველი კლასში სწავლობდა. Და მიმართვაში ხომ ნახეთ არა, ქართულად ჩვეულებრივად სწავლა, შეიძლება გატეხილი ქართულით, მაგრამ ქართველი ბიჭი რა. Ave, mă ძალიან მომწონს რა. Mă ძალიან მომწონს რა. Ან კაზა შემატკივრობ ამბიცი რა და მე ვადლობა ისა საწესია როგორ არაყენებს რა ეს ეს არა ხქია. Ჩაჭდება ახლა ბოლო 21 წლისა არ არის. ო ალექსანდრო. რაღაცა ეს. არა, მე რა. ახლა გადავიდეთ საქართველოს ნაკრებზე. მომოვალზე საქართველოს ნაკრებს რაც იყო ნახეთ ყველა. Რას რისი იმედი გვაქვს? Marti modis, ხო, ნელ-ნელა, აგერ ორ თვეში უკვე ეს არის, რა ქვია.
seriozul de ambele golista. Și era spicrop. Ho, ai ce ai naclebi să vedi maf, să mă grea. Ești tare, ești Luxemburgul, ești za seriozul gundiar. Ia, mi-tume te ses Dani Mota tu da ima ta, cu ala poziție, și ca ai ca ai pe mutele, ca să da ești Dani Mota, ai treba, am gundistuis. Seriozul zelar, am mema gali te dam gunds, vermi, i se susta, dai rogurt, zugăț, armut gineșia. Erti momenti, ari meure, meure scriu, ra. Ce ai nacrebistui să ai, ce ai nacreba, rasat mi-a acțit, ar ghia și s-a nișnau, ia maga, ehla, rasat sub murebra, mai îți dai didi resursi și s-a zlua, aricos, an, am și întruva și mai îți dai didi resursi, șeleba, meșeleba, ia maga, ragața, probleme, biari, ia și care, dra, ai dinamiuri, da, hivar, da, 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 soara, da, și se rotcă, ce n-a grepsi. Da, rotcă, ai salsa hadru, ai unda gavide, da, ai tot Luxemburgi gavide, hlei. Sabrzne, ta rugă unde o tcua ro, salsa had favorite bivot. Da, favorite bivot. Vermi crebi, da. Mă obrau, te sac o altă iluzia, micul so, ce n-a auțileblat, es ce n-i surulia. Da, sa ghebi. Magram, mi-mi stmaro, ce e colaj jobi, ar dili bodi, hazahe jobi, ar tu ar magizar, hazahe tiro dinamiul pe gurca, ce e neps, neta ce e tam și odet, este dinamiul pe gurca, hazahe bi stam și nu, na hel, zang, amicul, dar e toba, adre puls rodebne, ne hlad sutaci cu vitaț daic, spulișa de gore, pe gurtele, uțhoi ce ga ușuies, adre zang, adre ga so, vicine oditro, puls de brin, dar rusești de Ucraina, nu lipsiți o dne, ne-a pus, vreau să fac burci. Tele rusați, a zahăt. Im hela bugetul condat, Espania, Cehla, Real, da, Barcelona, da, Atletico, tu are, im șemde, gucle, a zahăt, ti zgundeb, sunt peuri, verjob, dar, sad ima Titon, da, sad esma, la ligi zgundebis. Aram, pulis, cea de bădaci, cu ragața, tot cu idaiți că standard, asta oare mai îți dau accente, iar daiți că se sagutar clubeb zera, pe urtele bizgașe, bați daiți că de agma și taru, ce rodau, cine o ditam, gaza, hers, arți ma se arare, sa cum era, beus dar bine. Arare, da, asta era, da, sa ține, ca să vezi, am mai ține, da, dau hededa, sa clubo, pe uciți, hrajel, ca vad, ca de buli, da, e tre la part, ce nu. Ca să le vim arto, da. Da, bă, ce are clubul, bă, ca vel să-l se nașe Europa. Da, ce n-a, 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 care e rol, am agari pe butoile centrale, nu s-o lipsesc. Ai rol, Xene, da, s-a iertat, Luxemburg, s-a iertat, mai ne, ai mouget, că tu ești nișan, s-a iertat, s-a iertat, da, am zis, Luxemburg, mouget, că tu ești nișan, da. Da, uite, mi-am gândit, iar eu, că tu ești nișan, s-a iertat, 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 Bosnia asta nu trebuie tăiți smogeba, rău, ce se tia. Scuatașor, ce se tia, mă rab, imbras vambob, tra. Este să Luxemburgiți, auida Portugalia și dați a agot schrit nolde. Ești nolde mere. Ho, Portugalia, smetum git haus. Asim, goniarom, mimacnearom, soplioi sau ga ce ma bien lobavos. Da, Portugalia, snagreps. Luxemburg va tuța ago, e scris noli, șența aga sa așeza, șuide terti, asta. Espanita. Espanita, hop, atara baușepta, da, nu espanze, are, mi se hmara, nu, sa ahali gundia, hop, activ. Da, da, schova, da, are. Luxemburg va tuța ago, șena acța aga, șuide terti. Da, da, nu, bag, mă se Donezel. Ițile are Luxemburg, iscă nu pruare are gasa cu scritul lui Vidre, ce mai șoi diterti, magiți tu atra, ce ni dați, sau bolul țălep și ai Oasi, ce ne Oasi, nu e vagal, te bani de tu arce, nu Oasi, nu arăți organizația Gageta, undis da, dațuis. Ubrau, ce te vi, ce te vi are cu iseti dinamiuri. Saniul marați Gageta, șetevi supro dinamiu șemteve bi mizi da da uarit cu așe dar ebi supro mumatave magram anaclebat dinamiu șemteve bzera
მაგრამ აი ახლა მთავარი პრობლემა რაც წარმოიქმნა რა ერთა ლიგის შემდეგ სანიოლი ვერ შეიძლება იმ მოთამაშეებს რომლებზე დაყრდნობითაც მოიგო ერთა ლიგა და ვერ გათვალა ერთი რაღაცა რომ წლები გადის რა და იმათ ასაკი ემატებათ ხო რა დიდი პატივისცემის მიუხედავად ახლა ფაქტია რომ დავინახეთ ამ შესარჩევში რომ რაღაცა მაინც და მაინც ყოჩაღად ვერ გამოიყურებიან ხო მე მაგალითად მიკურს კიდე ერთი რაღაცა რა ჩვენი ნაკრები რომელსაც რომელშიც დინამიკის და მოძრაობის და ბურთის ართმევების პრობლემა არის ორი ერთნაირი სტილის აი ბოლო თამაშებში ხო ჩაკვეტაძე გასაგებია და გჭირდება მაგრამ კოკესკირი ვერ გავიგე როდესაც ქოჩორაშვილის მსგავსი გჭირდება რა მოთამაშე რა კაშიასაც ну етқоба ро ის არ არის რომელიც გვახარება რა ასაკე ასა ხო და ნელენა უნდა შეაგო ის ფეგბურთელები უნდა გარისკო ვერც რისკავს ამაზეც უარს ვერ ამბობს და ეს გაურკვევლობა იწვევს აი ამ ეხლა უკვე მე მგონი გვიანია რისკი ეხლა არა ეხლა ეხლა ათამაშო ნაკრები გამოიყვანო და კაშიას გარეშე ათამაშო არა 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 ეხლა არა აქამდე თუ იზავდა ამას და და შეათამაშებდა ამდე სხვანაირ დაცვითხას ეგ სხვა არის მაგრამ მაგით ერთა ლიგის შემდეგ უნდა დაწყებულიყო ეს პროცესი და ნახევარდაცვაში აბსოლუტურად რა ჩვენ ბევრჯერ გვითქვამს რომ შუაში ნახევარდაცვა თუ ძლიერი არ ყავს და ეს შუაში საყრდენი ზონა თუ არა გაქვს ძლიერი იქ ვერც პირველ ნომრად ეს შაბლონურად რო ვიცით თქმა პირველ ნომრად ვერ ითამაშებ თუ იქ არ ყავს ის ვინც უნდა დაიჭიროს ის ბურთი ვინც უნდა წაართვას ადვილად შედარებით ეხა ჩვენ წართო ეხა ეს ქოჩორაშვილი კარგად ჩაერთ თუ კი ბატონო გასაგებია იყო თამაშები როცა ორი ერთნაირი ფეხბურთელი თამაშობდა შუაში კვეკესკირი და აბურჯანია მე მგონია რომ სანიორს გათვლა ქონდა გაგნიძეზე რო აი გაგნიძე გამომა მაგრამ ვერ მოუმატა ამ ფეხბურთელმა და მე მგონია რომ მაგას განიხილავდა აი ახლო მომავლისთვის მაგრამ რატომღაც ე კაცი ჩვენ მაგრა გვატყუებს რა სანიორა კანკავა წავიდა გაუშვეს უპროსორად ხო ნაკრებიდან რა იმის მერე იძახის რომ ესო კანკავა წასვლის მერეო ეს არისო რა ქვია საყმენ ზონა ისე ჩაბეტონებულია და ერთი აი ორ წყვილად რა იმას საყმენ ახლა ამცველებს ორი თამაში ზედესა და არ უთამაშიათ რა სუცვლის სულ და ეს ხარ ბოლო ორი თამაში იყო ესა ეს ქოჩორაშვილი რო დადგა ხო ორი სამი თამაში ხო არა კობა მეორე მომენტი არის მოდი ახლა შენ წვრთნელის თვალის გადახედე რა შენ არ გინდა რომ აი ხდები მედიას და ფეხბურთელებს აწყენია თორე პრობლემა რო არის თუნდაც მაგ ხშირი ცვლა მეტყველებს ხო და იცი რა არის შენ ძმა არ აწყენია მე რა სხვა თემა თქواس რომ რაღაცა პრობლემა გვაქვს რა აწყენს აწყენი რა არის მან მაგრამ ზოგადად რო თქواس რომ პრობლემა არის ეხლა რომ წარქواس ფაქტია რომ არის არ აწყენია რა ეგერ გოჩოლეიშოს არ აწყენია თუ აწყენია თელი ესპანეთთან წაგება 7 გოლი დააბრალა აი ბავშვ, პატარა ბავშვ და ისკნა. მომავალ შეკრებაზე არ გამოიძახა. იმაში ეგ არა, აწყენინება? აი, მე სიმართლე გითხრა, ხა შედარებებზე თუ წავა საქმე, მე მგონია რომ აი ეს მოუფრო მეტი გააკეთა რა ნაკრებისთვის. ხა არ მინდა ეს შედარება წავიდეს და ეს სანიორს ესე ასე ყმაში ჩაუვარდეთ და ის, მაგრამ ნუ აი ეს ეს რაც შეიძლება აი ეს მეური გააკეთა. გუნდური ფეხბურთი ყველაზე მაგრად საქართველოს ნაკრებში დამუღამდა აი ის დრო. გასაგებია რომ აი ეს შეცდომები ქონდა იქ არ შემოყავდა ფეხბურთელები სამოდა მე-17 წუთამდე ნუ გადაეკიდა გინდა თუ არა სულ ერთი და იგივე შემადგენლობას აყენებდა წინ და აქ ერთხელ მახსოვს ოქრიაშვილი სანამ ის ტრამვა არ მიიღო არ შეცვალა აქ ირლანდიასთან არც გოლი რო გაიყო აი ეს ერთი თავარი შეცდომა ჩემი აზრით იყო ბუდუზიბზივაძე რომელსაც საერთოდ შანსი არ მიცა კი ბატონო ნუ ამხანაგურ თამაშებში შეცდომა და ეს აი ნუ ყაზაიშვილი და უქრიაშვილი გასაგებია კარგი ფეხბურთელი მაგრამ ყავდა როგორ იცი აი შეუცვლელად არისო რა ეგრე რა ებათ კარგი მე რა ნაკრები თქვით რაღაც საკლუბოზე გადავერთოთ ეხლა საკლუბოში რა ხდება საკლუბო ფეხბურთი ამ ახალ წლებზე კარგი ცოტა სხვანაირად რაღაცა კარგი მე მეგონე რაღაცა კარგი ან რაღაცა შემოვიდო და სადღე აი ეს ეგ და უცებ წავიდე საკლუბო და აი აი დავიწყოთ რა საკლუბო ფეხბურთი ალბათ იტალიურ საკლუბო ფეხბურთი ქართულზე ხო ქართულზე არის ეგეთიც არის
Italiuri saclubul pe hmurte, da, icat cartuele cu os. Mara, da, argi, ava cartuele, bze, da, uite. Vise, agin, ai agin. Da, mere, e tot. Polo, sam celica, ci polo, or celica, ci. Sacatulo, seronul, ligi dan, sami caci gadavida, Italii seriași. Aha. Ar gădaui, da. Avea pauză să răgăsă câteva de mers. Oh, rai, ho. Zusta fiuie pigrom, fiuie pigrom, dar zăs cu ei da. Nu, sânt chiar de gă. Nici ei nu bie cuvânt, da. Bunde bine, adresi ar ien. Championul bunde dan. Avea dat hotvet pe urt. Ho, avea dat tu gaușves. Da, hotvet da. Zari, avea dat Kazahstan. Dinamom gamu ați xadarom, mama al sezon nu e, met. Cabu că vei tunda uita mașo. Eu gurz Gheorghe Darjani am tuat scala curina zeni, șnăm spulii ară. Pule argua, care va tona zostă. Baza, iki deba corpus a vii unașen des albat. Da, nu e ruin cu tine asta. Baza tu. Da, da, sora. Ljubljana se academie. Oride. Academia za bazat. Ha, ha. Baza. I baza, ce niște atacuri adgili roi coda. Agurepsro de ditholmero, cu agurebina i vardici. Tu ești egal baza. Cine a zis că ai cilari? Ești da, Hutvarskulaviani u prosovet baza, esar Tbilisis Dinamos baza. Și cai de mamișulu, im sahos. Europa și iho, ertet sauketeso, imaši, roca gaketa iz baza. Mai znam, Hutvarskulavian baza zeruara ašenu. Corpusebi. Cadi rea, da sadmi ašeni rea. Eha, me mesmis im șene blisno, eha, im izgada sahedida, nis kai adgilia, magram. Arsebo, se ragaca. Romel să ai, țiteli haze, am dat gada huidera, es baza, are ragața, istoria are. Is are ragața, ce ulebrivi istoria, romel să cei zile baza, ne adună cehu, amas, arunda cehu, sahši, im sahlepši. Ei, sau că bine smigeba, sahli ciopne, dar rog, e fiani. Da, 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 da. Mereu mețhora, în perioada ce punem cu ne, uveci oile vicea. Mere să jurnalistul bari stuiz dauit, ce? No bileti da, este barieri ruam conu, dar a, tot jurnalistul bari, o gître a tăcut, pe și arăz nu spicra dar conu, dar a, are, marfă de unde? Este Ho, ho, nu gât cu ia banc și mușa unde s-a valut sub prosimitate, da? Prăcuda, ei să cu ia, nu cai tămâși, noi cu sudat cu debut, da? Am stat să xuși, da? Nu, arvica vechi, smatcoare, armindu, dar ești huile, biașem, medzlura, dar nu ești lorge, sudat gaute, rizgamo, pehbutiar, metran, kinklat, aura. Asta e profesorul, asta e hohar. Banc și vreau să văd tu sub prus. Ei, ai puli, omare, actul, promete să iau un nebai, ora. Pehbutiar, ora, imaginează. Cipri, asta pus, ai veșel solidira. Acesta de tiriatzi, cu jurnalistica și asta, ai de tiriatzi, ai sapte de așemeți lor, așemeți lor, am pe urtis gama, la perze hovars, ogon stadion ze copile, ogon me bodial, pirul de tiriat maxos, pirul miuline, bara, poci da, lanchuci. Ai tiriat pe denieri, vihau, ero pe urci, arda stadion ze șed, e hamase ho, o las guaxos, ara. Pirul stadion ze șesla, pirul ramaxos, si autografiro gamortu șengeli, ara. I se ti pe denieri, e ti cu ea versa, nu de. Gaitișa. Al magari, ora. Ora, e se ti, da, are dacă ți s-a dat să-ți armat la. Arunagada, bijora, espola, periunda, ihos, ra.
გასაგებია რომ იცვლება დრო, იცვლება ყველაფერი, მაგრამ მას შეუცვალოთ ეს დინამო სხვა სახელი დავარო. არა, არ გაგიკვირდა ცოტახანში დინამო სტადიონი რო დაანგრიონ, რა, იქაც მაგარი ადგილია ახლა, რა, ესე კორპუსებისთვის. არა, მშვენიერი ადგილი. მე ეროვნულ ლიგაზე რო ლაპარაკობთ ახლა და ან საწყენია რომ ახლა სამივე თანა ბომბარდირი წავიდა. წავიდო. Ara marto examenul tău, n-am avut. Tău n-ai xlam meșen gătui, magar gundepși tău uite. Ra, ai xel nașapși da brunda, își uzbeketși. Sân me roța, ai xlam plamarion roța uite. Safrange, chiki de mes mes. Tundat miuhe da o dimisaro outsiderși tău uite. Xo mai nu că ai safrange tia gama martle mai. Nașapși o midis da. Ai zan gulda sătșcoti, magar gulda sătșcoti ra, ai să realuri fac. Xlam mi-de tătii am băvi gîtrat, rând. Ertem megobari ari gegike gabitze da nu ertet fegmutels da elaparaga ak tamashoda kobuletis shokurashi ra da mere tsavida svat shokura gada isroles meotkheli da tsarmovidgen ra khteba da kho nu mag bavshi katastrofa iqo kho da moklet am gunchi ramdenme tslisi chamoiqvanis egeti motamashi ramosi romeli tsavida mere somkhetshi Meri aruți mi s-a îmbăbuit să tău uite să duc. Măcule, gaizar, da, ești bici, da, e clar. Tamașops, seria, Brazilii, seria as gunchi. E clar, este stabiluri, grab, sa tamașo, practic, are, au smara, nu, ai pe umutul, da, u cauși, da, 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 ne se uthari, ro, ai, ati, da, tutveti, ata sam de, ro, să cartul nu știu, da, uțep screenshot, ga, un mixam, da, uz, da, hutti, ata sam hece, da, uars, eu nu nebiu. Nu, sunt foarte puli de pinease, bicot, scoila peste arari, da, sunt foarte puli de pinease, bicot, sa cartulul și așa. Ce nu gonia, tocmai, huti de 8 milioane euro, dolari, da, la ce, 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 la Zaria, mai magali te dansează da guli Zaria, romel traumis gama zâl, cățoale buli, xoda rogurtzicna forma și șediu da, nu ai zâvi da gazaheci, ai seti bice bi romle bici, ragat saier to, sasualo donesmai însunda cu ne ne seni midian, tu cât santre de saier tra, zviad nacre bie da, uce bău mo ochine ro tornic axludienz, zlinșiat asuli. Ara, magat ma cargi tu ești mo moartres, cât suhe caz linchi, santre dia dan linchi, cât sula ara îți sudi. Ara, magi rat cu am de pe urmă. Ima tu am băprom. Mei am băpro. Cei ni campionate este tori, am bici abistu. Ii rat cu am de echla. Ce chetis club și roga da vas. Sa cartolos campionate dan. Rat cu am de cargi magra. Mei am băpro. Sașoalo masă, rat cumni este sașoalo donis da. Ragat să mete năcle bimzi doilu, băscoș năcle bezan gai bivici cu de tonic e gide ras. Conda, ragat tau și carisma conda, ram bicra, agaci da. Ragat să ne aiechla arabice, ho arabice ari. Arabice, ha. Dar cum ai vuli, ha? Ro, axal să zonsim asta orbe doștai, trebuie. Ara, ara, n-am dulă dar orde. Erte, ara da, zani și eu atunci. Ar trebui doar să mă adun lobit de aici, că bine, mai este sâhal sezon. O șansă ara. Trebuie doar să am bine, la vechi, dacă cargi ne-au văzut bine, ari. Ara, trebuie doar erte și eu atia romelit. Dar cum ne bulu aru produzlier, ik ne va vii dreșarșa. Urmărul tăi. Arabice ismo tamashia romelit. Da, arabice da, nahevaru gunde, trebuie doar. Macurebel, xora, macurebel vizgamut, da, disa da. Eget fegutele. Tavari, da, campionat is donis, min gansas gros. Motamashebi romble vizgamut, da, dian, xo. Corat, da, vimos. Arabice. Da, sudi, aro, itzle, va, e ca campionat, vince, la cargi, pehu. Lașa o dișaria. Romelit, gamut, da, anu, dinamo, șehla. Ari, ora lideri, magram, ehar, rasa, tamașo, da, magra, tamașo, da, tamașo, ehar, latvijas gunči, sau da, čempionši, magram. Sakartvelo, saukeco gundidan, nu saukeco, tet saukeco gundidan, da, kolet, zulovani gundidan, romi, dihar, RFS, latvijaši, arari, mai zna, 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 m
Să cartolis să sloc, azahet și de Azerbaijan și esico, ai zvoare. Latuia și imitorul, erta de tigamul, le si dau și imitorul, zodzua și lui hoda, ragața nu ca ai gundi, cum ne voda, magram, bolom de isi țari, o mirebul de acumul. Azahet și magram, fapti, erați hore, mă țin sau idei, mișe negra, rauți, erti tauba gaizar, dar da, erti tauba sa cartolos, sau tu harod, ise gaizar, dar rod, ce nu, gauhtit, șeguebul, ima rom, ce nu, art, scherze. Ce nu, certe, magari ambave. Calaxul, ce sunt naieri gundi, ce nu, oțis lizganolobași, Tbilisi Dinamo 2004-ის გეგუჩაძის შემდეგ არ ყოლია სამწუხაროდესია და ჩვენ რა გუნდები ყავს რაღაც სრულიად წარმოუდგენელი მეორე მესამე ეტაპამდე მაქსიმუმისული გუნდები და რაღაცა ლეგენდებს ვიგონებ თუ ავის რა კაი გუნდი იყო კაი გუნდი არის ის რომელიც მიდის აი ეს ზღაპარს წერს კლაქს და მესმენდი ამ ფორმაზე რა სიტყვა აი ეს გაზაფხული შემოდგომა შემოდგომა გაზაფხული რო გადაგვიყვანეს იმას ჩრდილოურ მოდელზე შვედურ ფინურ და რა ქვია რუსეთი გადმოვიდა იმას ევროპულ ფორმატზე რა და მაგის არგუმენტად ევროტურნირებს კარგად შეხვდებიანო ფორმაში ოდნავ მომენტი არის რა მაგ მომენტი არის მაგრამ თუ ფული არ იქნება და გუნდი არ გაძლიერდება გინდა გაზაფხული შემოდგომა იყოს და გინდა შემოდგომა გაზაფხული და გინდა ის რა ქვია 24-25 წელი და 25-26 წელი რა პრინციპში შესაკრებთან ადგილები ჯამი არ შეიძლება თუ არ იქნება ფული რა ფული ფინანსები და მე მეცაც გეტყვი ეხლა ხო არის ახალი გუნდები ხო იქნება დინამოში ბათუმში იქ იქ ხო ახალი ფაქტიურად ახალი გუნდები ეხლა ევროტურნირები რო დაიწყება კიდე ახალი გუნდები კარუსელი ეგ კარუსელი უკვე აი თუ ზეპირად გამოვიცნობდი ეხლა აი დაიწყეს უცხო მწვრთნელების შემოდინება თორე აქამდე აი ეს შარშან წინაწლებში აი ვიღაცას რომ მოხსენიდნენ უკვე ვიცოდი ვინ დაინიშნა. ვინსა წავიდა და უკვე იცოდი რა და ა ისმივა ხო ისმივა. ის წაიყვანს ამ ფეხბურთელებს. აი ხა გუშინ ნახე ეს კლუბს თურმე სალახი არ უნდა და ძალათ მიაყვანინეს. სალახის ადგილას უნდა და ბრანდ თავიდროს დორტუნდელი, მაგრამ ამას ძალათ მიაყვანინეს. კლუბს არ მიაყვანინეს ფეხბურთელი და აქ საქართველოში მე ვიცი მწვრთნელების ზოგიერთი ეს კატეგორია თუ გუნჩი დაინიშნა, ერთი ცხრა ფეხბურთელი უნდა მიიყვანოს. თავის ხო, რა თქმა უნდა, მე ის მთელს ხსნიან ეს ფეხბურთელი. ათ თუ ძალიან წარმატებული. აი საქართველოსი არის ესეთი შემთხვევები რა. მე ის მთელს უშვებენ ეს ფეხბურთელი რჩება ჰაერში, მე ისი სხვაგან მიდის და აი არეულ დარეულია. როგორ გინდა ეს საფუძველი შექმნა მე ვერა ვხვდები რა. რატო იყო ის ზესტაფონი კარგი? იმიტომ რომ 4 წელი ერთი და იგივე თითქმის წერტილოვანი გადასვლები იყო, აი ვიღაცა ელიავა წავიდოდა სიტყვაზე, მოვიდოდა ფოფხაძე. ან ესეთი რაღაცე ალადაშვილის მაგალითად ლობჟაინძე ამ სიტყვაზე. ხო და ცოტათი იცვლებოდა. აქ ეხა 11 კაც რო უშვებ და ახალი 11 კაც. აი ზესტაფონი და ჩვენ ფეხბურთი ცი რა არის, აი რაც აკლია ჩემი აზრით რა. ჩვენ თუ გვახსოვს აი ერთი პერიოდი ეს არის 2019-2020 წლები, არა 2019 წელი. და დავაკვირდი ერთ რაღაცას, რა ბათუმის დინამო წამოიჭდა რაღაცა ფეხზე დადგა, ქუთაისის ტორპედო ჩემპიონია და ჯერ კიდე აი ჩაჩავას პერიოდს არ არის ესე რა. ცნობილი რომ გუნდი სულს ღაფავს ფინანსურად და თბილისის დინამო არის რა და სამი დიდი ქალაქის თბილისის ბათუმის და ქუთაისის დაპირისპირებაში დაკრებული ვიყავი 2019 წელს მოხდა ძალიან საინტერესო და საგულისხმო ამბავი ქუთაისის ტორპედო ჯერ კიდევ არ არის ჩაძირული აი ეს დაზა ჩაჩავას გუნდი ბათუმის დინამო ფეხზე დადგა თბილისის დინამო ჯერ კიდევ რაღაც ამბიციებშია და აი ამ სამი გუნდის დაპირისპირებამ გამოიწვია რა. ვაკურდებოდი სოციალურ ქსელებშიც და YouTube-ზეც თამაშებს. საკმაოდ ძალიან საერთო მილიონ მაშინ ეროვნულმა ლიგამ გამოაქვეყნა ჩვენებების სტატისტიკა. პირველ ორ წრეში იყო მილიონ
Tamashebis chvenebebi ra. Tele reportajebi? Svadesva reportajebi ra. YouTube-ze, Facebook-ze. Umetesat albat YouTube-is isroa, kho? Kho, nu, qualaperi ertat. Da, itsiris tkva minda, chventan problema aris is rom stabilura da i rogorc Kievis Dinamo da Shakhtari eseti ori gundits ara chamqualibebuli. Am dros Sami didi khalakis, Tbilisis, Batumis da Kutaisis gundebi khuti tseli gadabumulad ariqlen ertmanetis konkurentebi. Bunebrivia esets kunis im nakleb interes ki ara faktobrivad gulgrilobas chempionatis mimar da 10 da 20 tseli es otsneba ari rom იყოს ესე გადაბმული სტაბილური კონკურენცია ამ სამ დიდ ქალაქებში. რა 20 წელი ბეჭო, 2 თვე არ არია ეს არა. 2 თვე ვერ ინახება. მაგას ვამბობდა. ანუ მთავარი პრობლემა საიდანაც მოდის ხო ფინანსები არის და ფინანსები თქვა საქართველოში 5 მილიონი და 6 მილიონი და 10 მილიონი რო იყოს, არა, ეს იგივე არის უკრაინაში რო იყოს, თქვა 20 მილიონი, იმიტომ რომ ტერიტორია მეტი არის ყაზახეთშიც და ტრანსპორტირებაც მეტი უნდა. ჩვენთან ნაკლებიც თანხით შესაძლებელი არის, მაინც რაღაც გუნდი შექმნა, მაგრამ ეს ნაკლები თანხაც რო არ არის, აი სამწუხარო მაგი არის. ჩემს მაგალითად არა, სულ იმას ვამბობდი, რომ აი ერთიანი ფონდის შექმნა სწორი აზრი იყო, მაგრამ ამან მეორე უკიდურესობა გვაჩვენა, რომ გუნდები გაზარმაცდნენ, ან მხოლოდ ამაზე იყვნენ ჩამოკიდებულები და ის მეორე მხარე, რომ აი ფული უნდა მოიზიდო, სპონსორი მოიყვანო და ამაზე იყო. ეგ არის კი. ამაზე უკვე ბევრმა უკვე ფიქრი აღარ, იმიტომ რომ მოდიოდა ფული სახელმწიფოსგან და რაღაც უნდა ბევრი ფიქრი და ამ დროს შეიძლება იდეთ მამიშვილო ხო გინდა რა გუნდი გაიყვანო, იფიქრო, მაგრამ ზოგჯერ ცირაშტაბისლება უჩება, რომ უკვე შეგუებულები არიან ბეც და აი საჭირო არის რაღაცა ცეცხლი რა, რაღაცა ახალი მუხტი, რაღაც ახალი ბიძგი. ეს ერთ-ერთი ბიძგი სხვადასხვა პატა ბურჯალიანმა თქვა რა, ეს ბიჭი ყოველთვის გამორჩეოდა ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც მუშაობდა პროფლიგაში, რომ პროფლიგა ჭირდება, ჭირდება, აუცილებლად ჭირდება. არ შეიძლება რომ ფეხბურთს ფედერაცია იყოს ნაკრებზე ყველაფერზე პასუხისგებელი. ფედერაცია ამბობს, რომ უნდა შეველიოთ ამ ჩემპიონატს და კი ბატონო ჩამოყალიბონ გუნდებმა, მაგრამ გუნდები ვერ აყალიბებენ. მაგრამ რა ხდება რეალურად ამ გუნდებმა, რატო ვერ იპოვეს ერთი პირი? აი მაგი ჩემს გაუგებარი არის. ანუ არ ჯერათ რომ პროფლიგა იქნება ქმედი თუნარიანი, რამდენი მე სათავეში უნდა ერთი კაცი და უნდა ეს კაცი უნდა, ხო? მერაბ ჯორდანიას დროს ხო შეიქმნა ჩოლარიას დროს ეს რა ქვია პროფლიგა და მუშაობდა ხოშეანად, ხო? ეს გამართულად და ესეთი ეს იყო რა ქვია. არა, ეს ისე თვითონ იდეა. მაშინ ვინ შეხვდა? დიმა რამიშვილმა შეხვდა. ხო და მაგას გამოგებერ რომ რაღაცა უნდა ერთ ესე თავი კაცი. ესეთი თავი კაცი ჭირდება, რომელიც საქართველოს ესე არის რა, აი რაც არ უნდა კაი მარკეტინგის სპეციალისტი იყოს, თუ ავტორიტეტი არ იქნა იმასთან დალაპარაკება რა, კაი მარკეტოლოგი ვერ შეძლებს რა. აი ადამიანი უნდა მივიდეს ადამიანი ორგანიზაციაში, ჩამოყალიბოს თავისი აზრი და ინვესტიციას ესეთი ტიპი იზიდავს და არა რაღაცა კაი მარკეტ, ნუ სპეციფიკური არის, მაგრამ ესე არის რა საქართველოში რა. და მე მგონია რომ ეგეთი ადამიანები არსებობენ რა, მაგრამ რატო არ არიან ესე ფეხბურთი, შესაძლოა უბრალოდ დიდმოგებას ვერ ხედავენ ესეთი ადამიანები. უფრო ეგ არის რა. აი მაგალითად ლოკომოტივი რა, ყველანი ვფიქრობდით რომ ეხა იქ რო გავარდნენ, იქ ორი ეტაპი რო გაიარეს მოსკოვის დინამო რო გამოდიშეს მამარდაშვილი გრანადასთან რო, მე იმას ვიტყვი რომ მამარდაშვილი დაეტოვებინათ მეთქი, მაგრამ შემადგენლობა რო ცოტა შეენარჩუნები და წერტილოვანი ეს ყოფილიყო გაძლიერებები რაღაც ადგილი, ესე უნდა იყოს ახლა ლოკომოტივი რა დღესიც ახლა არის. ან ესეთი აგვისა აქ აი საგურამოში ესეთი ბაზა აქ და 21 წლამდე ნაკრებში რამას ვანაძესთან 35 კაციან სიაში ერთი ლოკომოტიველი ვერ მოხვდა. ეს რა წარმოიდგენა? ერთი ლოკომოტიველიც კი ვერ მოხვდა. ამ დროს
Eha, mă duc în ghetuit, ra. Ai zustat Isasaki, ia, romelșit, locomotiv, orge, da, da, campion. Ce-i de la Mdelepșit, da, ce-i de la Mdelepșit, orieta, sienepșit, orieta, sienepșit. Eha, ima suerit, cu ura, ama suana, zem, suda, da, complecta, ho, na, crebi, ho, cargi, na, crebi, ho, martle, se da. E, ti rogoșe, ile, baru, vine, vei rumo, hotes. Meore, scuivici, rari, lu. Maga, ce-i le ba, este un... Mi-a luat, verga, uptil, drenim, biceps, ver, anu, ver, șest, hava, ze, se trova, i se tipi, robe, biho, egal. Mi-a luat, ori, uli, gamut, stil, ba, ra. Am dros, mehovici. Ra, ubral, arg, gera, ce ni, ai am cartul, pe gburtis, saclub, pe gburtis, mama, mi-a luat, ubral, stil, ubral, gag, tu ești rad să colaze. Mom gebi, eha, amași, din taha cea do da mere, din zaral și cea orde. E gare, pe la maga se rideba, da? Centale, are sistema asta cu bira. Zaral scrie, era upra nagla, roga, era mea, ce? Didi mogeba, da, crampe. Didi mogeba, da, era mogeba, da, cum am copilul. A, chestii timp tavari, da. Reacari, s-a spus, es mitra, tau iz droze, da to Petre Iașuin, mare, zan, s-a interesat, am tra. Kipros, televizia zero gadis, mogebis da tsagebis zvari Kiprosi ari sačveno zan kargi magaliti jerati imis bazari Kiprosis bazari ara chvenze meti shesadzloa chvenze gharibi ar aris da ik shemusavliani adamianebi upro metni arian da adamianebi zogadat da ertsul mosakhles tvat upro meti milioneri ai upro meti aris magram itsi ra kveqana upro mdidari ar ari vidre sakartvelo da mosakhleoba da resursi upro meti ar ari Icați analogiuri, ora centra, ora televizie, iar când l-am văzut, tamașeps, da, ertul, iho, apoilis, da, omonia, tamaș, holaze, principul, imet, ok, bis, da, tamaș, itzheba, da, tamaș, itzheba, de sadrat, ertitrit, adre, gundeba, moila, parakeso, modi simboluri, asi dolari, sapasurat, miuce, reportaje. Rogo, centra, ise, icați reportaje, stuiton, Esegi, Kipros, Esegi, televizie, upasot, igrebne, ra signal, ra. A, da, gaugidotul, es. Gaugidotul, ra, modi simbolul, ra, davicotul, ra, asi dolari, ra. Da, es, imdena, șoke, ra, asi dolari, magram, clube, ma, tau, si gaitanes. Mire, se simboluri, asi dolari, mehla, simboluri, asi dolari, mehla, mahla, gheru, celeba, atas dolari, ihvan, oriata, simboluri, tahaio. Mie se stăha, dar am precedent, ma. Romelc, odhmos da, cine tu tramec lepši mohta, zahan didi gaulena mohti nehla, cine, hola, ugurept, rogor, așu keben, ki proselevi tavi čempionac. Sakma od magal doneze, nahau, gamuce, meps, sada cari, esegi, video gașu kebebi, imtoro, televizia atsbe izda, partneroba mi izda, amași am tanem șrovlobaș, ket neba, șemo savali. Gamuța mi stuisac, gunde mi stuisac, propligi stuisac, anu, ce am și țirari, es biznesi datrial, ce am tanari gacere bulie. Atra, ahteba, ice, silkma, și asta va zăm, federația s-a gașu keba, veronul campionat, da? Eux cipra tanhaze, tanhaze stavazes. Eux cipra. Nu e hazusta daruit, mare, eux cipra se e la paragra. Pasuhe arutra, federația, silks. Nu an, teoria, an, sot, an, am de inda, matet, an, im de inda, kelt, pasuhe arutra. Hoșele, bo da, e tu aragața, situaze milion, cazde, vara milion, sot, a, moment, se milion, ora se iată, ho, e gecki arutra. S-a arătat, du, pasuhe da, do, vesela. Da, Ai gătit,
5 milioane, საგაბელო ტელევიზიაში, ტელევიზიას რომ უყურებს და თქვა, იხდის 5 დოლარს, ხო? Აი ეს თანხა საკმაოდ სერიოზული თანხა არის, თქვა, იმისთვის, საკლუბო შემოსავლების თვალსაზრისით. Ეხლა აი იტალიაშიც რო აიღოთ, ხო? Რამხელა შემოსავლები უცებ როგორ გაიზარდა კლუბებისთვის ამ ტელევიზიებიდან. Ეხლა მე რა თქმა უნდა, როგორ უნდა შეედა რომ იტალია და თურქეთი გარემოებასაც 240 მილიონს იხდიდნენ რა და კლუბებს გაუჩნდა და მაგარი სერიოზული შემოსავლის წყარო. Კლუბებმა იბრძოლეს ამას რისთვის ვამბობ, რომ ჩვენთანაც კლუბებმა უნდა გადადგა რაღაც მსგავსი ნაბიჯი, როგორც კიპროში 1000 თუ 100 დოლარიდან უნდა რაღაც საწყისი, აი საფუძველი, რომლის შემდეგაც დაიწყებენ თავის ინტერესების გატარებას. Და შარშან თუ იღებდნენ იტალიის სერია A-ს გუნდები 240 მილიონს დანზიდან, წელს უკვე Sky-დან და ამ ძველი პარტნიორიდან ორივესგან ერთად უკვე 900 მილიონს იღებენ. Შეადარე ტელევიზიები თავარი ეს. Სულ სხვა წმინდა. Თავარი დონორი არის ტელევიზია. ტელევიზია გახდა რა. Ეხლა გასაგებია ინგლისში ჩემპიონშიპის გუნდები უფრო მეც იღებენ ვიდრე იტალიის, რა ქვია, სერია A-ს გუნდები, მაგრამ ის სერია A-შიც უკვე გაჩნდა იმის შანსი რომ კარგი ტრანსფერები, ნუ მეტრაკლება ნორმალური ტრანსფერები. Ნუ ახლა პრემიერ ლიგა ყლაპავს გასაგებია. ჩვენთან მარტო კლუბებს კლუბებთან აი ჩემი აზრით რა საპრეტენზიო და პრობლემა რა არის, ცით რომ რაღაც ინიციატივების ნაკლებობა არის რა. Და არის რა მხოლოდ რამდენიმე კლუბი რომლებიც ფიქრობს რაღაცაზე და სხვები არიან მიძინებულ მდგომარეობაში. ყველა თავარი მაინც არის კლუბების კერძო საფუძველზე გადასვლა. მე აგერები დანიჭერა კერძო კლუბი არის თბილისის დინამო. გასაგებია თბილისს როგორც მაგრამ ეს კერძო კლუბის ძის საქართველოს ნაკრები ყველაფრის მიუხედავად ეს კერძო კლუბის ძის საქართველოს ნაკრების თავარი გამოსავალი წერტილი ჩემთვის რა არის კერძო კლუბების გაზრდილია 98% ფეხბურთელების. თუნდაც მაგით არის კერძო კლუბები ჩემთვის მისაღები. მე მეც გამედა რომ კერძოსაც გააჩნია რა რაღაცა. ხო, როგორ მიხედავდა როგორ მოაწყო. მაგრამ კერძო კლუბი იყო ამერია, ხო, ერთ-ერთი ყველაზე ისეთი გამართული ქართული კლუბი. კერძო კლუბიდან მოდის, კი, მაგრამ იქაც თავის მენეჯმენტი უნდა. რა მე ხო მართლა ეგ სუ იყო ეგ პრობლემა. 2007-დან რო დაიწყო ეს კერძო კლუბები და აქეთ მუნიციპალური კლუბები და რატო იყვნენ გაბრაზებულები გინდა მერის პრეზიდენტი ზურაბ ოცხვერია, გინდ ცხონებული ილია კოკაია იგზეს და ერთი და იგივე პირობებში აყენებდნენ, ხო? ერთი და იგივე იმაში იყვნენ, როგორც სახელმწიფო კლუბები, ის იგივე გადასახადები და იგივე ის და არანაირი ის. ხო, გაუკეთე რა, პატარა შეღავათი რა. ხო და იგივე ლოკომოტივი ჩვენიურად მუშაობდა აწყობილის რა რითმი აღწია, ალექსო თოფურია, მიქამდე ზადამდეც მივიდა, ეხლა გასაგებია ცუდონეზია, მაგრამ საბურთალო რა გაშორს მივიდა. გავედით ბოლოში. მერაბა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებ და წარმატებებს უსურვებ ქართულ ფეხბურთს და ქართულ საკლუბო ფეხბურთს, ესე რა ვთქვა და რა ვიცი, მომავლის იმედად დაგემშვიდობები. დიდი მადლობა თქვენ ბიჭებო, და მიხარია თქვენთან ერთად რო ვარ, ჩვენც ახლა პატივი არის. არა მარტო იმიტომ რომ მეგობრებთან ვარ, უბრალოდ სარბიელი არის ბრენდი, რომელიც ქართულ სპორტში თავის დროზე ისე შემოიჭრა, როგორც ახლა ხვიჩა კვარაცხელია და ეს ვერასდროს ვერ გაჩნდება რა. იმიტომ რომ სხვა იყო, სხვა დარჩება და სხვა იქნება ყოველთვის რა. იმიტომ რომ გამორჩეული რიგითი და ჩვეულებრივი ვერ გახდება. დამთხოვებით ნახე, 90 წელს გახდა ნაპოლი ჩემპიონი, სარბიელი დაარს და 2023 წელს ნაპოლი გახდა. არა, სარბიელი რომ სხვა იყო მაგი ფაქტია. არის, მერა, მადლობა დედე და მადლობა ესე თბილისის ყვებისთვის.